ბედნიერი სიკეთის სავსე 7 წელი ყოფილიყოს თქვენთვის, თქვენი ოჯახებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. წარმატებები ყოველას ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ წელს უფრო მეტი საერთო ვნახოთ, უფრო მეტად შევძლოთ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების გარშემო გაერთიანება, უფრო მეტ ადამიანთან მივიდეთ, ვინც ჩვენგან დახმარებას ელოდება და გავაკეთოთ მეტი სიკეთე, მეტი გავცეთ და მეტი დაუბრუნდება ჩვენს ქვეყანას. დღეს მე ბავშვებთან ერთად მოვედი და მინდა საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე. ქრისტეშობის დღესასწაული ჩემთვის ეს ძალიან დიდი დღე არის და ძალიან ემოციური არის. ეს ბავშვები დღეს აქნიან რაღაც საოცარ გარემოს. ეს არის სიცოცხლის სავსე ბავშვები, სიკეთის სავსე ბავშვები და ძალიან მიხარია, რომ ესენი არიან ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობა. მიულოცო მთელ საქართველოს და განსაკუთრებით ვახაზეთის საზოგადოებას ამ დღესასწაულს. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული დღესასწაულია, იმისთან გამომდინარე, რომ ეს არის ჩვენი პატრიარქის მიერ დაფუძნებული ტრადიცია და ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი თანადგომის და მხარდაჭერის.